ganz Brasilien, ich habe die da drin. Alle, ja, alle. მიუხედავად დამარცხებისა, ბიჭებმა აბსოლუტურად ყველაფერი გააკეთეს. მონდომების თვალსაზრისით, ფეხბურთის თამაშის თვალსაზრისით, მე ვერ ვიხსენებ თამაშს, სადაც ჩვენ ამდენი საგოლე მომენტი ჰქონდა და ვერ გამოვიყენეთ. სამწუხაროდ ალბათ დღეს ჩვენი დღე არ იყო და დამარცხდით. თამაში დაძაბული იყო. გაგრა კარგი გუნდია, ახალგაზრდა გუნდია, გამოცდილი მწვრთნელი ყავს. რადგან ჩვენ ძალიან გვინდოდა მოგება და გვინდოდა რომ სეზონი დაგვიმთავრებია ჩვენი მაყურებლის წინაშე მოგებით. და რა ვეცადეთ ჩვენს. თანაბარი თამაში იყო პრინციპში, მაგრამ მაინც ჩვენ გამომართლა უკვე სამყარო.